Așin rădăsăț Rusetis Federația și nazism zăgamărgiu băzei mobdren istoria și meuret Americii șertepului ștatăbis prezident Maheli Moazera Lendlizis documents. Ondam geradara Moscovis da sahmarebla dar amet miscina avdec. Dacă mă urmăm soplium și Lendlizis programa Moscou naziștului Germaniei de marți chebași daechmara orietazuz da oritzlis Lendlizis soret Kremlis în aldec brzola și daechmare ba Kievs. Mihal Swater Bzanebas, romelit ghidevert instrumente ikneba Ukrainis. Ukrainele erisa da helis uplevis mkhardagjeres twalsatrsit. Chven Kievis mkhardagjeras ganmogtsobt mashin, protestats ukrainele eri tavs itsavs Vladimir Putinis mier tsamotsqebul daundobel omshi. Mem sors matloba gadavukhado kongressis tsarmomadgeneps am dokumentis orpartiuli mkhardagjerisatvis. Lietuam ki dghes Rusetis khmedebebi Ukrainashi genotsidats tsno. Rezoluția Lietuvis Seima miigo 128-mit arts ertis tsinaagdeg. Soret ase irtsulovnat gamoatsxades Vilniusshi Ruseti teroristul sakhamtsipot. Საჭიროა არა მხოლოდ პუტინის, არამედ მისი მთელი გარემოცვის შეცვლა. ვინაიდან შესაძლოა პუტინის მაგივრად მეთაური მისი გარემოცვის წევრი გახდეს. ერთ პუტინს მეორე შეცვლის. Მანამ სანამ პუტინის რეჟიმი რუსეთის ფედერაციას მართავს, მოსკოვი მეზობელი სახელმწიფოებისათვის მუდამ საშიში იქნება. 2008 წელს საქართველოში და 2014 წელს უკრაინაში რუსული ინტერვენციის მერე, ვინმეც თუ კიდევ ეჭვიეპარება, რომ მოსკოვი აგრესიულ საგარეო პოლიტიკას ატარებს, ამ ეტაპზე ეს ეჭვები გაქარწლებულია. Მშვიდობისთვის კი ძალიან დიდი ფასია გადასახდელი, აცხადებს უკრაინის პრეზიდენტი, რომელიც მიიჩნევს, რომ ევროპა ამ საკითხთან დაკავშირებით სერიოზულად უნდა დაფიქრდეს. Როგორც წესი 9 მაისს ევროპელები ფიქრობენ იმ მშვიდობაზე, რომელიც ასე ძვირი დაუჭდა 67 წლის წინ. Ყველა აცხადებს, რომ დაუშვებელია მსგავსი ტრაგედიის განმეორება. თავისთავად ახლა სხვა მდგომარეობაა. ევროპულ დედაქალაქებში ფიქრობენ იმ ფაზზე, რომელიც მშვიდობა დაჯდება და იმ ფაზზე, რომელიც მოსკოვმა უნდა გადაიხადოს დაუნდობელი ომის წარმოებისთვის. Მე დარწმუნებული ვარ, რომ მოსკოვშიც ფიქრობენ ამ საკითხთან დაკავშირებით. Მათ პროპაგანდას ბევრი სიცრუის მოფიქრება შეუძლია, მაგრამ ეს ხომ რეალურ მდგომარეობას ვერ შეცვლის. Რეალობას მშვიდობა ესაჭიროება და დამნაშავე მშვიდობის რღვევაში სწორედ მოსკოვია. Ucrainis eronuli gvardiis jariskatsebi ki aghmosavlet Ukrainashi samkhedro manevrebs atareben. Ნაცისტურ გერმანიაში იყვნენ გერმანელები, ვინც ხელისუფლების მიერ იდევნებოდნენ. Ჯერა რომ იგივე ხდება დღეს რუსეთშიც, მაგრამ მშვიდობის დამყარება რთული იქნება. Არ ვიცი მშვიდობა როდის დაისადგურებს და რა გზით. Აღმოსავლეთ და სამხრეთ უკრაინაში მიმდინარე სამხედრო მოქმედებებზე სრულფასოვანი ინფორმაციის მოპოვება რთულია, ვინაიდან მოსკოვი, ისევე როგორც კიევის საბრძოლო მოქმედებების მიდამოებში საინფორმაციო საქმიანობას ზღუდავენ.